მოგესალმებით, როგორც უკვე ვატყობ, ჩვენ უკვე ლაივში გავედით, მაგრამ როგორც ყოველთვის არც ახლა არ უღალატოთ ტრადიციას და რამოდენიმე წუთი დაველოდეთ იმისათვის, რომ შეტყობინება მიუვიდეთ ჩვენს ერთგულ მსმენელებსა და მაყურებლებს იმის შესახებ, რომ ჩვენ ლაივში გავედით. მგონი დროა დავიწყოთ და დარწმუნებული ვარ, რომ ნელ-ნელა შემოგვიერთებიან ჩვენი მსმენელები და მაყურებლები და დღევანდელი Facebook Live-ი ეხება სმენის სირთულეების მქონე პირებს, მათ წინაშე არსებულ დაბრკოლებებს და იმას, თუ რა, ასე ვთქვათ, უფლებები გააჩნიათ მათ. ამ Facebook Live-ს, როგორც ყოველთვის, წარმოგიდგენ მშობლის კივრი მაგ ჯორჯიას მხარდაჭერით, მე მისი მოდერატორი მარი კოკობახი ძველ და დღეს სამწუხაროდ ალბათ Facebook Live-ის ისტორიაში პირველად არ ვერ, ასე ვთქვათ, ვერ ვზრუნყოფთ ზურდო თარჯნივნით თარგმნას, ვინაიდან და რადგანაც ჩვენს, ასე ვთქვათ, ლეკუნას მცირე პრობლემები შეიქმნა და ამისათვის ბოდიზს გიხდით და შევეცდებით შემდგომში, რა თქმა უნდა, ეს გამოვასწოროთ. დღეს ჩვენი სტუმარი არის, ასე ვთქვათ, პროფესიონალი ადამიანი, ეკატერინე თორთლაძე. ეკატერინე გახლავთ აურესის თავმჯდომარე, ფონდ აურესის თავმჯდომარე, ასევე სმენის ჯანმრთელობის ადვოკატი საქართველოში. ეკა, პირველ რიგში მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გითხრა იმისათვის, რომ გამონახე დრო და დღეს საღამოს ჩვენთან ერთად ხარ და, ასე ვთქვათ, გაგვესაუბრები იმ საინტერესო თემაზე, იმ საინტერესო საკითხებზე, რომელიც შეეხება სმენის სირთულეების მქონე პირებს და, როგორც უკვე ვახსენე, ამ პირების მიერ, ასე ვთქვათ, პირების წინაშე არსებულ სხვადასხვა დაბრკოლებებს, სტიგმებს, სტერეოტიპებს და ზოგადად იმაზე, თუ, ასე ვთქვათ, რა უფლებ გააჩნიათ მათ. მოკლედ, კიდევ ერთხელ მოგესალმები და პირველი კითხვა დავიწყოთ იმითი, რომ მე ვახსენე, რომ შენ ხარ ფონდ აურესის თავმჯდომარე და ჩვენს მაყურებლებსა და სმენელებს რომ გააცნო აურესი, ანუ რას წარმოადგენს, რა საქმიანობს, როდის დაფუძნდა და რა გახდა, ასე ვთქვათ, მისი დაფუძნების, შექმნის, ასე ვთქვათ, საფუძველი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, მარიკო, ამ შესაძლებლობისთვის. ყოველთვის მნიშვნელოვანია ყველა ნებისმიერი სივრცე გამოვიყენოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე სასაუბროთ, მეტი ინფორმირებულობისთვის, საზოგადოებისთვის. რაც შეეხება აურეს, ეს თავდაპირველად დაფუძნდა როგორც მშობელთა ორგანიზაცია 2012 წელს. მიზეზი რაღაც განსხვავებული და განსაკუთრებული ჩვენ შემთხვევაში წარმოფილა. მიზეზი იყო ის, რომ ჩვენი შვილებიდან გამომდინარე იმ ბარიერებს, რასაც ვაწყდებოდით ცხოვრების მანძილზე და ვხედავდით, რა შეიძლება და ყოფილიყო უკეთესი და ამის მოსაპოვებლად, ასე ვთქვათ, გაჩნდა ფონდი აურესი. თუმცა დღეს უკვე აურესის თანადამფუძნებელი არის თვითონ სმენის სირთულის მქონე პირიც, ასე რომ ეხლა ვამბობთ, რომ ეს არის მშობლების და ახალგაზრდების ორგანიზაცია, ვისაც აქვს სმენის სირთულე. დაფუძნების დღიდან აურესის ძირითადი საქმიანობა არის ადვოკატირება, როგორც თქვი, ლოკალურ დონეზე, აი როგორც იტყვიან, იფიქრე გლობალურად და იმოქმედე ლოკალურად, ხო, ზუსტად ამას მიხდებთ ჩვენც და ამ ადვოკატირების გზაზე ყველა შესაძლებლობა, რაც არის და იყო საერთაშორისო დონეზე თუ ადგილობრივ დონეზე, ამას აუცილებლად ვიყენებთ. და დღეისთვის აურესი არის
შემილია ხმამაღლა ვთქვა დიდი სიხარულით, რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი, ვინც ამ სფეროში მოქმედებს, როგორც ევროპის დონეზე, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებში და მათ შორის აი შერო ახსენე, რომ სმენის ჯანმრთელობის ადვოკატი ვარ საქართველოში, ესეც ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ ნომინირებული, ასე ვთქვათ, რეგალია და ძალიან მიხარია, რომ რაღაც чем ქვეყნისთვის მაქსიმალურს ვაკეთებ, რაც შესაძლებელია. კი ბატონო, და თავიდან დამავიწყდა, რომ ეგ კიდევ ერთი რეგალია მეთქვა, ალბათ ამით უნდა დამეწყო, რომ ეკატერინე ეგ არის, ასე ვთქვათ, ყველაზე აქტიური გოგოს აქტივისტის თათია დათაშვილის დედა, და მე ასე ვთქვათ, მიხარია, რომ თათიასთან ურთიერთობის პატივი მაქვს. თათია ხარის საზღვარგარეთ და გადის, ასე ვთქვათ, მოხალისეობრივ პროგრამას და 6 თვის განმავლობაში იქნება, ასე ვთქვათ, ვენაში და მოკითხვა ჩვენგან თათიას და თათი არის ხების ძალიან დიდი მაგალითი და ასე ვთქვათ, გამოვიყენე ეს სიბძემისათვის, რომ კიდევ ერთხელ მოფერებოდი მას. ეკა, შემდეგ კითხვაზე გადავალ. ჩვენ ვახსენეთ, რომ ასე ვთქვათ, შესავალში, რომ თუ როგორი მდგომარეობა, უფლებრივი მდგომარეობა არის მინის სირთულეების მქონე პირები საქართველოში. აი ამ მხრივ რო მოგვახსენო, ანუ ვიცით, რომ გვაქვს კანონმდებლობა, რომელიც ვთქვათ, ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ეხება, მიუხედავად მისი შეზღუდვისა, გვაქვს საერთაშორისო კონვენცია, კონსტიტუცია და ასე შემდეგ, რომელიც აბსოლუტურად ყველას ფარავს, მაგრამ პრაქტიკაში, რეალობაში, როგორია უფლებრივი მდგომარეობა და რა დაბკოლებებს აწყდებიან ამ კუთხით უფლებების პრაქტიკაში რეალიზების, ასე ვთქვათ, თვალსაზრისით? ხო, კარგია, ზუსტად ეს საერთაშორისო კანონმდებლობა და ადგილობრივიც რომ ახსენეთ ამ კონტექსტს, რომ მივაბათ, ზუსტად ყველაზე მთავარი ალბათ დაბრკოლება რაც არის და საიდანაც მომდინარეობს დანარჩენი პრობლემები, ეს არის ალბათ თანაბარი მისაწვდომობის შეზღუდვა ჩვენს ქვეყანაში, რაც ინკლუზიურობასაც თავისთავად ხელს უშლის და ნებისმიერ საფეხურზე ეს იქნება შემდეგ განათლების დონეზე, დასაქმების დონეზე, ყველგან აბსოლუტურად, ყოველდღიური ცხოვრების დონეზე, ეს უკვე არათანაბრობა მისაწვდომობის კუთხით არის ძალიან დიდი დაბრკოლება. რას გულისხმობს ახლა ეს მისაწვდომობა? ამაზე შეგვიძლია კიდევ უფრო კონკრეტულად თქვა, სმენის სირთულეების მქონე ადამიანებისთვის. მაგალითად, დღეს ჩვენ რომ მიმოვიხედოთ ჩვენს ქვეყანაში, პრინციპში ვერ ვნახავთ ვერც ერთ ღონისძიებას, რომელიც სრულად მისაწვდომი იქნება სმენის სირთულის მქონე ადამიანისთვის. ღონისძიებაში მოიაზრება როგორც რაიმე სახის შეხვედრა, ტრენინგი, სატელევიზიო გადაცემები, ფილმები, კინოთეატრი, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები, ღონისძიებები და ასე შემდეგ. არსად არ არის ის მისაწვდომობა და პირველ რიგში ეს არის მისაწვდომობა ინფორმაციაზე სრულად, რაც აუცილებლად ჭირდება სმენის სირთულის მქონე ადამიანს. რეალურად სამწუხაროდ ეს ვერ არის უზრუნველყოფილი. რას გულისხმობს ახლა ეს მისაწვდომობა? სმენის სირთულის მქონე ადამიანს რიგ შემთხვევებში სჭირდება ჟესტური ენის თარჯიმანი და კიდევ ერთხელ მართლა ძალიან სამწუხაროა, რომ ლეკუნა ვერ გვესწრება ძალიან ობიექტური მიზეზის გამო. და მეორე ნაწილი არის მისაწვდომობა, ვიზუალური მისაწვდომობა, ასევე ესეც ვიზუალურია, ჟესტური ენაც ვიზუალურია და ვიზუალურია ისიც, რომ მაგალითად უნდა იყოს სუბტიტრები ყველგან, უნდა იყოს ლაპარაკის ტექსტად გარდამქმნელი სპეციალური მოწყობილობები, რომელიც უზრუნველყოფდა იმას, თუნდაც აი ჩვენ შეხვედრაზე, რომ ხა ჩვენი საუბარი ასევე ტექსტად გამოდიოდეს ეკრანზე და მას, ვისაც სმენადობის რაღაც გარკვეული სირთული აქვს, მისთვის გასაგები და მისაწვდომი იყოს ეს შეხვედრა. გარდა ამისა, მისაწვდომობა ეხება საზოგადოებრივ ტრანსპორტს, არა მარტო საზოგადოებრივ ტრანსპორტს, ნებისმიერი სახის ტრანსპორტს, რითაც შეიძლება ადამიანი გადაადგილდებოდეს, ეს იქნება ქალაქში, იქნება ავიამგზავრობა, მატარებლით გადაადგილება თუ ასე შემდეგ. და მისაწვდომობა არ გულისხმობს მხოლოდ იმას, მაგალითად, რომ უშუალოდ ტრანსპორტში უნდა იყოს ვიზუალური ინფორმაცია, რომელიც მგზავს აცნობს სად იმყოფება, საით მიდის და ასე შემდეგ. ხო, უნდა იყოს ასევე დაწყებული ბილეთის აღების მომენტიდან
ნებისმიერი ინფორმაცია, ნებისმიერი ინფორმაციის ცვლილება, რაც სამწუხაროდ ხდება ხოლმე განსაკუთრებით გადაადგილების დროს, აბსოლუტურად უნდა იყოს მისაწვდომი მსმენსირთული მქონე ადამიანისთვის, რომ ის არ დარჩეს ერთი რაღაც მიმდინარე მოვლენების მიღმა და მეორე საბოლოო ჯამში ეს უსაფრთხოებასთანაც მიდის, ხო, რომ მან იმგზავროს უსაფრთხოდ და მისი ყოველდღიური ცხოვრება, მისი ფუნქციონირება მათ შორის იყოს უსაფრთხო. კი, ბატონო, ეკა, შენ ახსენე, რომ თქვენი ფონდი, ასე თქვა, ადვოკატირებას ეწევა და ასე შემდეგ, აი თქვენი, ასე თქვა, მოღვაწეობის საქმიანობის პერიოდში, საადვოკატო, ასე თქვა, საქმიანობა თუ გაგიწევიათ და ამ მხრივ მომართვა თუ ყოფილა, ან დაკვალიანების მიზნით თუ მოუმართავთ სმენისირთულეების მქონე პირებს, რომ ასე თქვა, მისი უფლებები დარღვეულა და სავარაუდო დისკრიმინაცია ის ფაქტის დადგენის მიზნით, ვთქვათ, როგორ ასე ვთქვათ, მიემართათ სხვადასხვა სახელმწიფო ორგანოებისათვის. ასეთი მსგავსი кейსი თუ გახსენდება. ბევრია ასეთი, მე პირადი გამოცდილებითაც შემიძლია ვთქვა, ჩემი გამოცდილება იყო როგორც საგანმანათლებლო დონეზე, მაგალითად, როცა თათი ამთავრებდა საშუალო ზოგადად საგანმანათლებლო სკოლის საფეხურს, მაშინ იყო ეგრეთ წოდებული კატის გამოცდები და იქ დახვდა ბევრი ბარიერი, ხო, როცა ინკლუზიურობაზე ვსაუბრობ და უცბად აღმოჩნდა, რომ სადღაც სხვა დაწესებულებაში უნდა წასულიყო თათია განსხვავებით თავის თანაკლასელებისგან და ეს აბსოლუტური დისკრიმინაცია იყო თავისთავად, თუ საუბრობთ ინკლუზიაზე, უცბად რატომ არ შეიძლება, რომ ის გარემო იმ სივრცეში მოუწყო ადამიანს, სადაც მან თქვა 12 წელი ისწავლა და არა თქვა სეპარაცია ყოფილიყო, ხო, გამოსავალი. Ну, თუმცა მოახერხეთ, ეს საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ მე როგორც ვიცი, შემდეგ წლებში უკვე ადაპტირებული ტესტების მიწოდებაც მათ შორის უკვე იგივე დაწესებულებაში ხდება, სადაც მოსწავლე სწავლობს და ეს ნამდვილად გაუმჯობესება არის. სხვა განათლების კუთხით ასევე მომართვიანობა ყოფილა და ვთქვათ, ჩვენი ჩართულობა ამაში არის უბრალოდ დაკვალიანება, დაკავშირება შესაბამის ინსტიტუტებთან, მაგალითად სახალხო დამცველთან გვითანამშრომლია ძალიან კარგად, ჰქონდა ისეთ შემთხვევები მისაღებ გამოცდებზე, როდესაც რაღაც განსხვავებული საჭიროებები და განსხვავებული გარემო ჭირდება სმენისირთულის მქონე ადამიანებს, ეს გარემო მხოლოდ შემოიფარგლებოდა ხოლმე და შემოიფარგლება იმით, რომ გახანგრძლივება ხდება დროის და დროის გახანგრძლივება ჩვენ შემთხვევაში გამოსავალი არ არის, მაგალითად უცხოური ენის გამოცდაზე, სადაც მოსმენის ნაწილია, რატომღაც ესე არის აღქმული, რომ თუ სმენის აპარატს მოიხმარს ადამიანი, მან ყველაფერი არაჩვეულებრივად უნდა გაიგონოს და არ უნდა გაუჭირდეს ეს მოსმენის ნაწილი და ამაზე გვიდავენ სახალხო დამცველს, ძალიან კარგი რეკომენდაციაც აქვს ამასთან დაკავშირებით კონკრეტული кейსიდან. ბევრი სირთულეა და ბევრ მშობელს ალბათ ეს მოხდება გულზე და არა მარტო სმენის სირთულის მქონე ადამიანებს, როდესაც ჯერჯერობით, როცა სამედიცინო მოდელი გვაქვს ეგრეთ წოდებული და სანამ ამ ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე გადავალთ, სამედიცინო დიაგნოზით ხდება, ხო, ვიცით, ყველამ შეფასება და ხშირ შემთხვევაში არის ესე, რომ სამედიცინო ექსპერტიზა არაძლევს 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტატუსს სმენის სირთულის მქონე ბავშვებს, მიუხედავად იმისა, რომ ერთხელ ურჯერ გადამოწმების შემდეგ ეხა მშობელს ექნება იგივე განცდა, რომ რა შეიცვალა, ხო, ის დიაგნოზი არ იცვლება სამწუხაროდ, მეორეა ფუნქციონირების ნაწილში როგორ ეხმარება სახელმწიფო, რა სერვისებით უზრუნველყოფს, თუ შეგვიძლია, თუ შეუძლია სახელმწიფოს თვას, რომ გამოსწორდა მისი ფუნქციონირება და უკეთესია და აღარ ჭირდება სტატუსი, ასეთ შემთხვევები მე მგონი ვერ დავიკვეხნით ჩვენ ქვეყანაში და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ ამას სახელმწიფო ყურადღება მიაქციოს. ეს საბოლოო ჯამში ჩემი აზრით ისე მონიტორინგის საკითხია, რომ მეტად ჩაიხედოს ხოლმე, როგორ ხდება ეს სამედიცინო ექსპერტიზები. ბოლოს ჰქონდა ახლა ესეთი შემთხვევა, მესამედ გადიოდა ოჯახი მცირეწლოვანი ბავშვის ამ სტატუსის პროცედურებს და მესამედ ორწლიან ვადაზე უშვებდნენ და ნუ ჩავერიეთ იქ, როგორღაც მოახერხეთ, რომ ამ ბავშვმა მიიღო 18 წლამდე. მაგრამ ეს არის ის შემთხვევები, ვინც მოგმართავს და ვინც დიპოვის, ხო, სამწუხაროდ ეს მაინც არ არის ისე მისაწვდომობა და არ არის საყოველთაო, არ არის
თვითონ სერვისის გან სერვისის მიმწოდებლისგან არ მოდის სამწუხაროდ ასეთი მხარდაჭერა და ეს ძალიან დიდი სირთულეა. განსაკუთრებით როცა ვიცით რომ ხშირ შემთხვევაში მიუხედავად იმისა რომ სახელმწიფო ამბობს რომ ეს არის არ არის ხარჯებთან დაკავშირებული, იქ ესეთი უცნაური ეს არის გამონაკლისი, თუ იმ ის დაწესებულება არ გასცემს სტატუსს, რომ ეს მოსარგებლეც არის ადამიანი საყოველთაო დაზღვევით, მაშინ მან თანხა უნდა გადაიხადოს სხვა დაწესებულებაში უწევს და ეს თანხა არ არის ხოლმე ცოტა, ხო, ოჯახებისთვის. Да, ასეთი ძალიან ბევრის გახსენება შეიძლება მსგავსი. ადვოკატირების ნაწილში ხო მაგალითად არის ძალიან დიდი დავა იმასთან დაკავშირებით, რომ მართვის მოწმობების შეზღუდვა აქვს მეინსირთულეების მქონე ადამიანს, რაღაც ისეთი დათქმებია, რაც არანაირ არც ადამიანის უფლებების კონტექსში ჯდება, არც კონვენციის და არც ერთ კონტექსში არ ჯდება, რომ თუნდაც ყრუ ადამიანს აუკრძალო მანქანის მართვა. კი ბატონო. ეკა შენ ახსენე სერვისები და აი ჩვენს მსმენელებს რომ მივაწოდოთ ინფორმაცია საქართველოში სახელმწიფოს მიერ რა პროგრამებია შემუშავებული, რა სერვისები არსებობს მენისირთულების მქონე პირებისათვის. პირველში ალბათ კითხვა არის, არსებობს თუ არა საერთოდ და თუ არსებობს, ასე ვთქვათ, ეს პროგრამები რა არის და ამ პროგრამების მისაღებად ვინაიდან რადგანაც ჩვენი მსმენელების და მაყურებლების ლებს ასე თქვა უმეტესობა არის მშობლებს რომ მივაწოდოთ ინფორმაცია, აი რა გზა უნდა გაიარონ იმისათვის რომ აი ეს სერვისები მიიღონ ასე თქვა თავიანთი შულებისათვის, ან ოჯახის სხვა წევრებისათვის. კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. თან ეხლა ზუსტად ჩვენთან მიმდინარეობს არსებული სიტუაციის ანალიზი, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია გამოვიყენებ ამ შემთხვევას და ვიტყვი, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ახორციელებს ამ პროექტს, მიმდინარეობს შესწავლა, რა მდგომარეობა გვაქვს, რა შესაძლებლობები გვაქვს და სად გვაქვს ნაპრალები, რომლის გამოსწორება შეიძლება იმისთვის, რომ ადამიანზე ცენტრირებული მომსახურება კონდეს და ერთიანი პროგრამა, ამას ქვია ეროვნული პროგრამა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალი წლისთვის ასეთი პროგრამა უკვე გვექნება, ძალიან აქტიურად მუშაობთ ამ თემაზე ჯანმოსთან ერთად და სახელმწიფოს ინტერესიც ამაში არის. ამ კუთხით რომ შევხედოთ, ახლა რაღაც კონტექსში თითქოს ისე გამოიყურება, რომ ბევრი რაღაც გვაქვს და ეს ძალიან კარგია. თუ კი გვინდა რომ გავაუმჯობესოთ და სისტემა გავაძლიეროთ. მაგალითად დავიწყოთ იქიდან, რომ სახელმწიფოში 2018 წლიდან სავალდებულო ახალშობილთა სმენის სკრინინგის პროგრამა მუშაობს. ეს ნიშნავს იმას, რომ სამშობიარო სახლებში ყველა ახალშობილს უნდა ჩაუტარდეს ძალიან მარტივი პროცედურა, სმენის სკრინინგი იმისთვის, რომ რაიმე საშიშროება გამოვრიცხოთ და ყოველთვის ამეთერსაც გამოვიყენებ, რომ მშობლებმა არ გამოტოვონ შესაძლებლობა და იყონ ყურადღები. სკრინინგი თავისთავად არ ნიშნავს, თუ კი ბავშვმა სკრინინგი ვერ გაიარა, რომ მას აუცილებლად აქვს სმენის დაქვეითება. იქ ძალიან ბევრი ფაქტორი შეიძლება იყოს ახალშობილთან, მათ შორის სანაყოფე წყალი, რის გამოც შეიძლება ვერ გაიარო სკრინინგი, მაგრამ შობელი უნდა იყოს ყურადღებით. ასევე ყურადღებით უნდა იყოს რისკ ფაქტორებთან დაკავშირებით, თუ კი ასეთი არის ანამნეში, მაგალითად დღენაკლულობა, ინტენსიური პალატაში ნიკუს პალატებს რო ეძახით, იქ მოთავსება, ოტოტოქსიკური მედიკამენტი, ბევრი ფაქტორი განაპირობებს მოკლედ იმას, რომ ბავშვებმა განუვითარდეს სიცოცხლის პირველ წლებში სმენის დაქვეითება. ამიტომ ეს მნიშვნელოვანი კომპონენტია, თუ ლაპარაკობთ პრევენციაზე და ისევ ჯანმოს რო დავესეს, ხო ჯანმო გვეუბნება, რომ 60%-ის მოვლა მოგვარება შეიძლება იმ შემთხვევაში, თუ დროულად მოხდება ჩარევა პირველადი ჯანდაცვის დონეზე. კარგი, შემდეგ არის ის, სახელმწიფოში გვაქვს უკვე ძალიან ბევრი წელია ეგრეთ წოდებული დამხმარე საშუალებებით უზრუნველყოფის ქვეპროგრამა, ერთ-ერთი სოციალური პროგრამებში არის ეს, რომელიც უზრუნველყოფს ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ამის საჭიროება აქვს, სასმენი აპარატი. უკეთესი კიდევ ერთი კარგი რაც არის, 2021 წლიდან უკვე 18 წლამდე ასაკის ადამიანებისთვის, ბავშვებისთვის, ანუ არის განსხვავებული უფრო მაღალი ხარისხის და წელს უკვე შესაძლებელია რომ ორი სმენის აპარატი მიიღოს
რაც თითქოს ესე მარტივად ჩხერს, რომ ორი ყური თუ აქ ადამიანს ეს ბოქს და ორივე ყურზე მენის დაქვეითება აქვს, აუცილებლად წესით უნდა ქონდეს ორი სასმენი აპარატი, მაგრამ ეს დღემდე ასე არ იყო, მაგრამ წელს ეს შესაძლებელია და ასევე ხშირად ვეკითხები ხოლმე ვთქვა მშობლებს და სამწუხაროდ მაინც ერთი აპარატით მოდიან პროგრამიდან და მოითხოვონ ეს ორი აპარატი, მათ შეუძლიათ ეს მიიღონ. Სხვა შემთხვევაში ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია მიიღოს ეს აპარატი ერთი ერთეული წლის განმავლობაში. Ну, რაც ცუდია, ხო? ზრდასრულებსაც, მათ შორის ხანდაზმულებსაც აქვთ ორი ყური. ხოცოტა რომ გავიცინოთ. Ცუდი აქ არის, ცუდი აქ არის ის, რომ ამ სმენის აპარატების პროგრამაში ხა აქ რა არის კარგი და რა არის მარტივი და რა ვთქვათ ბიუროკრატიასთან როგორ არის ეს დაკავშირებული. ხუთი წლამდე ასაკის ბავშვები და საპენსიო ასაკის ადამიანები, როგორც არის ჩვენს ქვეყანაში 60 და 65, ხო, ქალის და კაცის შემთხვევაში ძალიან მარტივად მხოლოდ ფორმა 100 საფუძველზე იღებენ სმენის აპარატს. Ба შემთხვევაში შუა ასაკი 5-დან საპენსიო ასაკამდე იმისთვის რომ ადამიანმა მიიღოს სმენის აპარატი, მას აუცილებლად სჭირდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსი. Და აი კიდევ ერთხელ გადავიკვეთეთ ამ სამედიცინო და ბიოფსიქოსოციალურ მოდელთან, ხო, ამ განსხვავებებთან. Да, ეს თავისთავად გაცილებით უფრო მეტ ბიუროკრატიას მოითხოვს, მათ შორის ხშირ შემთხვევაში ფინანსურ დანახარჯებთანაც იმისთვის რომ ადამიანმა სტატუსი მოიპოვოს და შემდეგ უკვე ის ფორმა 50 წილადი 2 თუ სწორად მახსოვს ამ ცნობით შეუძლია განაცხადი შეიტანონ ჩვენ რო ზრუნვის აგენტოს ვეძახით და ესე გრძელი სათაური ქვია საკმაოდ, ხო? ასევე სოციალურ პროგრამებში არის smartphone-ებით უზრუნველყოფის პროგრამა ყრუ ადამიანებისთვის. სამწუხაროდ რაოდენობა ზუსტად არ მახსოვს, ბევრი არ არის, რასაც ყოველწლიურად გასცემს სახელმწიფო. უბრალოდ მან შეზღუდვა არის, რა უცებად ყრუ უნდა იყოს ადამიანი და ეგეც ცოტა უცნაურია, იმიტომ რომ smartphone-ი ჩვეულებრივი დამხმარე საშუალება, ანუ თუ ვიზუალური ინფორმაცია მჭირდება, თუ თქვათ იგივე ჟესტურ ენაზე მოსაუბრე, ან წერილობითი, ან სახის დანახვა, ბაგეებიდან ამოკითხვა არის დამხმარე სმენის სირთულეს მქონე ადამიანისთვის, ეს შეზღუდვა მე მგონი არ უნდა იყოს, ხო? მეორე მხრივ smartphone-ი, ხო, ნუ არც თუ არ აქვს ადამიანს შესაძლებლობა რომ შეიძინოს smartphone-ი და მას ეს ფუნქციონირებას გაუმჯობესებს, ნამდვილად უნდა კონდეს ამის შესაძლებლობა სახელმწიფოსგან განურჩეულად სმენის დაქვეითების ხარისხისა. ასევე სოციალურ პროგრამებში არის ჟესტური ენის თარჯიმის უზრუნველყოფის კომპონენტი, რომელიც ფარავს საქართველოს მთლიანად. ეს არის გულისხმობს ეკარო დავაკვირდეთ. ეს გულისხმობს, აი ნახეთ, მან გამონაკლისი არის, რომ მხოლოდ საჯარო სერვისებში შეუძლია პირს მოითხოვოს თარჯიმანი და იყოს უზრუნველყოფილი, რომ მან მას კონდეს მისაცდომობა ინფორმაციაზე სერვისზე, რასაც ის იღებს. საჯარო სერვისი, თქვა შეიძლება იყოს ეს ვიდეო პოლიცია, იუსტიციის სახლები და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ეს არ გულისხმობს არასაჯარო სერვისებს, ხო? აი მაგალითად თუ ადამიანს უნდა რომ რაიმე ღონისძიებას დაესწროს. აჰა. თუნდაც ასეთ ღონისძიებას, ხო? სახელმწიფო აქ ჟესტური ენის თარჯიმანს ვერ უზრუნველყოფს და ეს უკვე ნიშნავს, რომ რაღაცა ნაწილობრივ გვაქვს, მაგრამ ბოლომდე მაინც არ გვაქვს. ხო, აი ჩვენ იმის აღქმა, რომ ეს ჩართულობა და ინკლუზიურობა ყველგან ჭირდება ადამიანს და არა პირობითად მხოლოდ იუსტიციის სახლში, ხო, ან სადღაც ნოტარიუსთან და ასე შემდეგ. მე მაგალითად აი თათია რომ მოიყვანე შენ მაგალითად, პირველად თათია როდესაც იყო ნიდერლანდებში იყო მეგობრებთან წასული და იქ პირველად მე თვითონაც პირველად ნახე რამდენიმე წლის წინ პიკნიკი უზრუნველყოფილი თარჯიმნით და სუბტიტრებით, ხო? აი ადამიანი ორი სპეციალობა არის, ერთი არის ჟესტური ენის თარჯიმანი, მეორე არის ტაიპერი ქვია, ეს უცნაური სახელი აქვს, რომელიც რაღაც მოწყობილობაზე კრებს იმ ტექსტს, რაც გარშემო ისმის, ხო? მე რომ საუბრობ, იმ ტექსტი იქნება და იმ ადამიანს შეუძლია, თუ კი მას ჭირდება ასეთი ვიზუალური მხარდაჭერა, რომ ნალაპარაკები წაიკითხოს, გამოსახული იყოს ვიზუალურად, ეს ამ მხარდაჭერას იღებს, ხო? ჩვენ ამისგან ჯერჯერობით სამწუხაროდ შორს ვართ და
принципში ვერცერთ ღონისძიებაზე, საჯარო ღონისძიებაზე არა საჯარო არ გულისხმობ ისევ რაღაც საჯარო ინსტიტუციას, ხო? რაღაც ისეთ შეხვედრებზე თუნდაც რომელიც ეხება მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ხშირ შემთხვევაში თარჯიმანიც კი არ არის, აღარ ლაპარაკობ, ხა სუბტიტრები საერთოდ ჯერჯერობით ძალიან მიუწვდომელი სერვისია ჩვენთვის. ეს რაც შეეხება სოციალურ პროგრამებს, გარდა ამისა, ჯანდაცვის სერვისებში გვაქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა, ჩვენნაირი ქვეყნისთვის მით უმეტეს ეს არის კოხლეარული იმპლანტაცია. Да, ალბათ უნდა ვთქვათ, რა არის კოხლეარული იმპლანტი, ეს არის მოწყობილობა, რომელიც ძიმე და ღრმა სმენის დაქვეითების მქონე ადამიანს ეხმარება, ესე ვამბობთ ხოლმე, სმენიანს სამყაროში დასაბრუნებლად, ხო? ანუ ის შემთხვევა, სადაც სასმენი აპარატი უძლურია, გამოსავალი არის აქ კოხლეარული იმპლანტაცია, კოხლეარული იმპლანტი თვითონ არის სამედიცინო მოწყობილობა და გარკვეული ქირურგიული მანიპულაცია ჭირდება იმისთვის, რომ ადამიანმა მიიღოს. ეს ოპერაცია არ არის ნეიროქირურგიული და არ არის რთული ოპერაცია, ამას ქვია ოპერაცია ყურზე და აქაც ძალიან ბევრი არასწორი ინფორმაცია მოძრაობს ხოლმე, რომ ეს საშიშია, ტვინში უდებენ რაღაცას და რაღაც ძალიან ბევრი მითი არსებობს მოკლედ ამის გარშემო, რაც მართლა მითებია და რეალობასთან არანაირი შეხება არ აქვს. ეს არის არაჩვეულებრივი გამოსავალი ადამიანებისთვის, ვისაც აქვს სმენის სრული დაკარგვა, ან კიდევ მეორე მძიმე და ღრმა დაკარგვა. და ამ პროგრამას, კოხლეარული იმპლანტაციის უზრუნველყოფას, ეს საყოველთაო ჯანდაცვით ფინანსდება. დღეს საქართველოში 2021-დან იქამდე დიდი ჩავარდნა იყო და ამაზეც ბევრი ვიდავეთ მაშინ. ახლავს თერაპიული რეაბილიტაციის გარკვეული პერიოდი, რაც ასევე კარგია. თუმცა ის, რომ ჩვენს ქვეყანაში ყველაფერი რატომღაც რაოდენობაზე ითვლება ხოლმე, ხო, ეს მოქნილობა, არ ვიცი, კანონმდებლობით სავარაუდოდ არ გვაქვს ჯერ ქვეყანაში, რომ ინდივიდუალურად მიუდგეთ პირის საჭიროებას და თუ მას პირობითად წელიწად ნახევარი კი არა, 3 წელი ჭირდება, რომ რაღაც შედეგი დადგეს, ან უკეთეს შედეგი დადგეს. ასე არ არის, ხო? გამოყოფილი არის 154 თერაპიული სესიის საათი, ეს არის დაახლოებით წელიწად ნახევარი, რასაც სახელმწიფო აფინანსებს, ხო? ანუ კარგი და ცუდი მხარეა ყველა სერვის, რაც არსებობს. გარდა ამისა, სმენის სირთულის მქონე ბავშვები ჩვეულებრივად, ისე როგორც ნებისმიერი სხვა ბავშვი, ხდება ადრეული განვითარების პროგრამაში, შეიძლება მოხდეს რეაბილიტაციის პროგრამაში. უბრალოდ მანდაც არის, თუმცა რამდენად შესაფერია ის სერვისი და რამდენად აწვდის უბრალოდ იმას, რაც კონკრეტულად სმენის სირთულის მქონე ბავშვს ჭირდება იმისთვის, რომ ასაკთან შესაბამისი განვითარება მან მიიღოს, მან ძალიან დიდი კითხვის ნიშნები არსებობს ჯერჯერობით სამწუხაროდ. და აი სურათში ხა ეს ნაპრალებზეც რო ვისაუბროთ, ხო, მაგალითად თუ კი სახელმწიფოს აქვს სკრინინგის პროგრამა და შემდეგ აქვს ჩაღრმავებული დიაგნოზებსაც აკეთებს, კი ბატონო, თუ სკრინინგმა გამოავლინა რამე, მაგრამ სმენის აპარატის მიღებამდე არ არის უკვე აი ეს, ანუ ის ერთიანი ხედვა, რომ სახელმწიფო სისტემამ დაინახა ბავშვი, რომელსაც აქვს გარკვეული მხარდაჭერის საჭიროება და უკვე ამ ბავშვის მხარდამჭერი იყოს და არა მარტო ბავშვის, ოჯახის მხარდამჭერიც, ხო? ოჯახი და მშობელი საერთოდ ყველა ფრიდან გამოტოვებულია ხოლმე ჩვენს ქვეყანაში, რაც ასევე სამწუხაროა, იმიტომ რომ თუ ოჯახი ყავს გაძლიერებული, თუ ოჯახს მისცემ შესაბამის განათლებას, ეს გულისხმობს, რომ საბოლოო ჯამში მაინც, რადგან სახელმწიფოსაც სურიცხვებზე უყარს ლაპარაკი, მათ შორის ეკონომიკურად, მათ შორის ხარჯების კუთხით, გაცილებით მეტ თანხას დაზოგავს და რესურს დაზოგავს იმის მიღმა, რომ ადამიანს ექნება რეალიზაციის საშუალება, განათლების მიღების, დასაქმების, ღირსეული დასაქმების საშუალება და ასე შემდეგ. აი ესე გამოიყურება ესეთი ამოვარდნა და რაც ყველაზე ფალში საცემია არის ის, რომ აი ეს პროგრამები ხა რაც მე ჩამოთვალე, რეალურად ერთი სისტემის ერთი, აი ჯანდაცვის და ეს ჯანდაცვის სამინისტრო ხო არის სოციალური დასაქმების ყველაფრის სამინისტრო, მოკლედ უზარმაზარი უწყება და ამ უწყებაში ეს პროგრამები ისე არის ერთმანეთისგან ჩაკარგული, მოკლედ რომ ერთმანეთს ვერ ხედავენ და ეს ბმა, აი რასაც ქვია, რაზეც ხა ჯანოსთან ერთად მუშაობ,
ერთიანი ეროვნული გეგმა ამ პრობლემას ნამდვილად მოაგვარებდა. Და კიდევ ერთი კარგი რაც ცვლილება რაც მოხდა და რაც მინდა განსაკუთრებით იცოდნენ კოხლეარული იმპლანტების მომხმარებლებმა და მათმა ოჯახებმა არის ის, რომ წელს მარტის ბოლოს შევიდა ცვლილება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში და იმათ, ვისაც 5 წელზე მეტი ხანდაზმულობის კოხლეარული იმპლანტი აქვს და კოხლეარული იმპლანტზე ალბათ მე კიდე ბევრი უნდა ველაპარაკოთ, ეს ცოტა რთული მოწყობილობა შიდა და გარე ნაწილ შეიცავს, აი ეს გარე ნაწილი ექვემდებარება ცვლილებას, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი ტექნოლოგია, რომელიც განცდის ცვეთას, ზიანდება, მწყობრიდან გამოდის და რაღაც პერიოდულად უნდა შეიცვალოს. აი ეს უკვე წელს გახდა შესაძლებელი და ეს მართლა საოცარი მიღწევა, იმიტომ რომ აქამდე იყო, რომ მაგალითად აჭარის მთავრობა აფინანსებდა, თბილისის მერია აფინანსებდა ასეთ მიმართვიანობას, მაგრამ დანარჩენი საქართველოს მასშტაბით რეალურად ადამიანები იყვნენ ისეთი მოძველებული ტექნოლოგიებით, აი როგორ გითხრათ, ჩავთეთრი ტელევიზორების ეპოქაში, იმდენად ყობრიდან გამოსული, ეს შეწებებული და რაღაცა საოცარ ტექნოლოგიებს ხედავდით და მე უკვე როცა გვინდა ველაპარაკოთ შედეგზე, როცა არ არის ეს ხარდაჭერა, შესაბამისად შედეგიც ისეთი ვერ იქნება, როგორც შეიძლებოდა ყოფილიყო. ჩვენი მსმენელებისგან არის კითხვა და კითხვა მდგომარეობა შემდგომში, რადგან ვინაიდან რადგანაც კოხლეარული იმპლანტზე ვლაპარაკობდით, მოემართება, რომ რა ასაკი ეს ადამიანს შეიძლება გაუკეთდეს აღნიშნული ოპერაცია სახელმწიფო პროგრამით? ხო, ეგ მნიშვნელოვანი კითხვა, იმიტომ რომ ადრე რეალურად არც იქამდე, სანამ სოციალურ პროგრამში იყო კოხლეარული იმპლანტაცია, ასაკობრივი შეზღუდვა ასეთ ცალსახად პროგრამას არ ჰქონდა. ჰქონდა შეზღუდვა რაოდენობაში, წლის განმავლობაში. შესაბამისად, იქ თუ ჩაგიხედავთ სოციალურ პროგრამში, ყოველთვის წერია პრიორიტეტები, ვინ იღებს პირველ რიგში და ასე შემდეგ, ხო? და ზრდასრული ადამიანები ყოველთვის რჩებოდნენ სადღაც ამ სიის მიღმა მომლოდინეთ რიგში. დღეს ეს აღარ არის პრობლემა. აქ უნდა იყოს სამედიცინო ჩვენება პირველ რიგში, უნდა იყოს წინარე მდგომარეობა, ანუ თუ კი ადამიანს ვთქვათ, აქვს რაღაც სმენითი გამოცდილება, ან დაკარგა სმენა ასაკში ბოლოს დაბოლოს, ხო? ყველასთვის შეიძლება კოხლეარული იმპლანტაციის გაკეთება, კიდევ ვიმეორებ, სამედიცინო ჩვენება თუ არის. სამედიცინო ჩვენება გულისხმობს იმას, რომ პროფესიონალებმა უნდა შეაფასონ თვითონ ყური რამდენად იძლევა ანატომიურად შესაძლებლობას, რომ იქ განხორციელდეს იმპლანტაცია. აქ დავამატებ, რომ თქვათ იმპლანტი, თვითონ იმპლანტაცია დაახლოებით როგორც სამედიცინო ჩარევა, სადღაც 40 წელზე მეტის არის თავისი ხანდაზმულობით, ერთი მხრივ ბევრია, მეორე მხრივ არც ისე, ხო? როგორც მეთოდი და თავიდან გაცილებით რთული მკაცრი კრიტერიუმები და მე ვიტყოდი არაეთიკური კრიტერიუმები იყო ხოლმე ყველგან, არა მარტო საქართველოში, როდესაც ხდებოდა შერჩევა კანდიდატების, ხო, რამდენად ვთქვათ თამდევი დაავადება იყო თუ არა, ანუ რაღაც მრავლობითი შეზღუდვა იყო თუ არა. ეხლა ეს ასე აღარ არის და ეს სწორიც არის, ხო, არაეთიკურია, რომ რომელიმე რაღაც სხვადასხვა დარღვევის, მაგალითად, არ ვიცი, ხა არა მგონია იმაში ჩამეთვალოს რაღაც დისკრიმინაციაში, მაგალითად, ცერებრული დამბლა და სმენის დაქვეითება, თუ აქვს აუტიზმი და სმენის დაქვეითება ერთად, იყო ისეთი დრო, როდესაც ამბობდნენ, რომ არ ჭირდება აქ ამას სხვა პრობლემა აქ. ეხლა ეს საბედნიეროდ ასე აღარ არის. მსოფლმხედველობა კაცობრიობამ შეიცვალა ამ მიმართულებით და ნებისმიერ შემთხვევაში ის ბენეფიტი, რასაც ქვია ეგრეთ წოდებული სოციალური სმენა, საყოფაცხოვრებო სმენა, ადამიანს ყოველთვის უზრუნველყოფილი ექნება კოხლეარული იმპლანტი. განვითარდება თუ არა მეტყველება, ეს უკვე არის ზუსტად იმ ბევრი სხვადასხვა მათ შორის დარღვევიდან გამომდინარე, რაც შეიძლება იყოს სახეზე, ხო? ასე რომ ყველასთვის შეიძლება. კი, ბატონო. და ეგ რადგან კოხლეარული იმპლანტზე საუბრობთ, აი ჩვენს მაყურებლებს და მსმენელებს, რომ განსხვავება რომ დავანახოთ, აი მაგალითად, რა არის კოხლეარული იმპლანტი და რა არის სმენის აპარატი. ამ შორის რა განსხვავებაა და როდის გამოიყენება ერთი და როდის გამოიყენება მეორე?
ხო, კოხლე ეს არ მენის ვინ. აპარატიც არის თუ არა სახელმწიფო პროგრამაში გათვალისწინებული ესეც რომ კი, როგორ არა, სმენის აპარატი არის ერთი ერთეული ზრდასრულებისთვის და 18 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის წელს უკვე ორი აპარატის მიღება შეიძლება. განსხვავება, სანამ განსხვავებაზე ვიტყვი, ძალიან მინდა, როდესაც ვაფასებდით სერვისებს, არ გამოვტოვო, რაც ყველაზე მოუვლელი არის დღეს უკვე ამ სურათიდან ესე იყურება, ეს არის ადამიანები, ვისაც არ სმენის აპარატი შველის და არც კოხლეარული იმპლანტი. ასეთი ადამიანები არსებობენ, არის ისეთი მდგომარეობა, როდესაც ანატომიურად თქვათ ყური არ არის ჩამოყალიბებული ან დახშულია სასმენი მილი, შიგნით ყური ნორმალურია, მაგრამ არა აქვს მას ბგერაზეც და ასეთ შემთხვევაში არის გამოსავალი ეგრეთ წოდებული ძლოვანი იმპლანტების არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, ესეც ეს არც ერთ პროგრამაში არ არის. ასეთი ადამიანები სტატისტიკურად ცოტანი არიან, სადღაც 5-10 ალბათ წლის განმავლობაში და ძალიან ცუდია, რომ ეს ასეთი მათ შორის ბავშვები სახელმწიფო ყურადღების მიღმა არიან, მათ რეფერალურში კიდე რაღაც განსხვავებულად ყოველჯერზე ინდივიდუალურად უნდა მოითხოვონ დაფინანსება და პროგრამა რო იყოს, ახაც გაცლებით მარტივი იქნებოდა. ახლა რაც შეეხება განსხვავებას, სასმენი აპარატი არის ძალიან ხანდაზმული ტექნოლოგია, დაწყებული, რა ვიცი, კიდე როცა რქა აღმოაჩინა ადამიანმა, რომელიც საშუალო შეეძლო უკეთესად გაეგონა, იქიდან ვითარდება სასმენი აპარატი, ხო? დღევანდელი სასმენი აპარატი არის ძალიან ესეთი თანამედროვე ტექნოლოგია, ისე ჭკვიანი ტექნოლოგია უკვე, რომელსაც ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვს, ადაპტირდეს სხვადასხვა გარემოში, დაამუშავოს ფერა უკეთ, მაქსიმალურად მოაშორო სხვადასხვა ფონური ხმაური და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში სასმენი აპარატი უბრალოდ არასწორი დეფინიცია იქნებოდა, მაგრამ ახსნისთვის გამოვიყენებ, მაინც აძლიერებს ბგერას. ოღონდ ეს არ არის გამაძლიერებელი. ესეთი გამაძლიერებლები, მე ამას გამადიდებელ შუშას ვეძახი ხოლმე შედარებისთვის, არსებობს ბაზარზე, ეს არ არის სასმენი აპარატი, არ არის ესეთი დამხმარე ტექნოლოგია. სასმენი აპარატი ეხმარება ადამიანს, რომ ბგერა მიიღოს, თავის ტვინს გადაეცეს ბგერა ბუნებრივი გზით. ეს ბუნებრივი გზა საკმაოდ გრძელია. სინამდვილეში ზუსტად ეს არის, რომ ადამიანს ესმის ტვინი და ყურები არის გზა, რომ ტვინამდე მივიდეს ეს აუდიალური ინფორმაცია, ხო? აი სასმენი აპარატის შემთხვევაში ზუსტად იგივე გზას გადის გარე ყურიდან შუა ყურში და შემდეგ შიგნითა ყურში და შემდეგ ტვინისკენ, როგორც ბუნებრივად გაივლიდა ბგერა გზას სმენის სირთულის არ მქონე ადამიანებთან, ხო? კოხლეარული იმპლანტის შემთხვევაში უბრალოდ რაღაც ლიმიტი აქვს, მიუხედავად იმისა, რომ სასმენი აპარატი არის სუბუქიდან მძიმე და ღრმა სმენის დაქვეითების შემთხვევაშიც, ღრმა სმენის დაქვეითების შემთხვევაში მას აქვს ლიმიტი, იმიტომ რომ სმენა ეს არის საოცარი შეგრძნება, რომელიც უზარმაზარ სპექტრს მოიცავს ბგერებისას, დაწყებული, რა ვიცი, 125 ჰერციდან დამთავრებული 16-ად. ეს არის უზარმაზარი, ხო? ეხლა აი მაგალითად ეხა გავიხსენებ 1000-ს ედო ზუსტად ამას წინათ, რომ კოხლეარული იმპლანტით ჩიტების ჭიკჭიკი მესმისო, ხო? აი მაგალითისთვის, იმიტომ რომ ჩიტების ჭიკჭიკი არის მაღალსიხშირული ბგერა და მისი სასმენი აპარატი იმდენად მძიმე დაქვეითებასთან გვაქვს საქმე, რომ ამას ვერ უზრუნველყოფს განსხვავებით კოხლეარული იმპლანტისგან. კოხლეარული იმპლანტი პირველი განსხვავება არის ის, რაც გითხარით, რომ ქირურგიული გზით უნდა მოხდეს მისი ჩანერგვა ყურს უკან და გარეთა ნაწილი წააგავს სასმენ აპარატს, ოღონდ აქ ხდება ის, რომ გარე და შუა ყური უკვე გამოტოვებულია ბგერის მიწოდების პროცესში და პირდაპირ შიგნითა ყურში მიდის ელექტროდების დახმარებით ბგერითი სიგნალები, რომელიც გარდაიქმნება, მერე უფრო შეიძლება ითქვას, რომ თუ ბუნებრიობაზე ვლაპარაკობთ, უფრო მეტად არაბუნებრივია, ოღონდ ესეც არასწორი იქნებოდა, რომ ვთქვათ, რომ არაბუნებრივად ესმით. იმ ადამიანებისთვის ის არის ჩვეულებრივი სმენა, ამასთან ადაპტირდებიან და ყველანაირ ბგერის სპექტრზე აქვთ მისაწვდომობა. Ну, кохлеарული იმპლანტს ისიც უნდა ვთქვათ, რომ ვთქვათ, ის სიჩქარე ბგერის მიწოდების, რაც ბუნებრივად აქვს ბგერას, ცხადია, იქ ისეთი სისწრაფით არ ხდება მიწოდება, მაინც რაღაც გარკვეული შეზღუდვები აქვს. ეს არის ძირითადი განმასხვავებლები იმპლანტსა და სმენის აპარატს შორის.
კი ბატონო, მადლობა ეკა და ანუ ჩემი საყვარელი კითხვა არის ის, რომ აი საერთაშორისო გამოცდილება. იმიტომ რომ იგივე მოდი თათიას შევეხოთ, რომ თათია საზღვარგარეთ იმყოფება როგორც ქვეყანაში და ყოველდღე გვიზიარებს იმ განვითარებული, ასე ვთქვათ, ქვეყნის გამოცდილებას, რომელშიც ის იმყოფება, ავსტრიაში, ვენაში და ანუ არის კომფორტულად, არის ასე ვთქვათ, სრულ ინკლუზია და ეხა შე რომ მოგვახსენო რომ აი როგორ გარემოს ისურვებდი აი საერთაშორისო გამოცდილებიდან რას გადმოიტანდი რომ საქართველოსიც მენისირთულეების მქონე ადამიანებს ასე ვქოთ არ ქონდეს დაბკოლებები ბარიერები ყოველდღურ ცხოვრებაში და ესეთი გარემო როგორ გამოიყურება რა ტექნოლოგიებია თანამედროვე რა მიღწევები გვაქვს და რა უნდა მოვთხოვოთ სახელმწიფოს ამ მხრივ რომ კარგი გარემო შევქნათ იმისათვის რომ ყველანი თანასწორად ვიყოთ. კი, მოდი ისევ თათიას მაგალითით მოყვეთ ისტორია, ხო? აი ნახეთ ეს ექვთვიანი მისი მოხალისეობრივი საქმიანობა რო იგეგმებოდა, ამას წინ უძღოდა მოსამზადებელი შეხვედრა და იქ მოხდა აბსოლუტურად გამოკითხვა რა საჭიროებები ჰქონდა თათიას. რა გარემო უნდა დაეხვედრებინათ მისთვის. და თათია სამუშაო ადგილზე აქვს სუბტიტრები, captioning-ი არის ესეთი ტერმინი, რაც არც ერთი არ არის ქართული სიტყვა, მაგრამ განსხვავება მაგალითად სუბტიტრებსა და captioning-ს შორის რა არის, ამას თუ ახსნით, შეიძლება მისაწვდომობაც იყოს გასაგები, ხო? მაგალითად სუბტიტრები ფილმებშიც რო გვინახავს, შეიძლება რაღაცნაირად აჯამებდეს ნათქვამს და რაღაცა დასკვნასავით გამოქონდეს, ხო? captioning-ის შემთხვევაში ნებისმიერი ჩქამი, რაც ისმის ხმოვანი აბსოლუტურად ყველაფერი უნდა იყოს ტექსტის სახით გამოსახული. მაგალითად უკრავს მუსიკა, ტაშია, ჩაახველა ვიღაცამ, ჩიტმა დაიჭიკჭიკა და ასე შემდეგ. აი ეს არის უკვე მისაწვდომობა. და თათიას ეს გარემო აქვს უცხო ეთში, რაც სამწუხარო ჩვენთან არ არის. ჩვენთვის აი ყველაზე დიდი ადვოკატირების მიმართულება და რასაც მივახციეთ ამაში ერთადერთი არის ის, რომ მაინც ეს ტექნოლოგია, რასაც ქვია სმენითი მარყუჟი, არის ესეთი ტექნოლოგია, ყველაზე მარტივად თუ გავიხსენებთ აეროპორტებს, უცხოეთში ყველგან გვინახავს ესეთ ცისფერ ფონზე გამოხატული ყური, რომელსაც ხაზი აქვს გადასმული. ხო, ეს უბრალოდ ნიშნავს, რომ იმ ადგილას არის ეგრეთ წოდებული ველი სპეციალური იმისთვის, რომ სმენის აპარატის ან კოხლეარული იმპლანტის მომხმარებელ ადამიანს მეტად კონდეს უფრო ხარისხიანად მიეწოდებოდეს ინფორმაცია და მან შეძლოს დამოუკიდებლად კომუნიკაცია. რასაც თათია ყოველთვის ითხოვს ხოლმე თვითონაც ესეთია, რომ თვითონ მიდის მაგალითად აეროპორტში ბილეთებს რომ მოწმებენ და ასე შემდეგ, მაგრამ ის ხმაური საბოლოო ჯამში არის ნამდვილად ხელი შემშლელი, ზოგჯერ ჩემთვისაც ხელი შემშლელია და ყველასთვის, ხო? ამიტომ ეს არ არის რაღაც სასურველი და ეს არ არის რაღაცა ისეთი ბენეფიტი, რაზეც არ შეიძლება რომ ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი სტანდარტია, როდესაც ვილაპარაკობთ მისაწვდომობაზე და გარემოზე, ხო? და ეს არის აუცილებელი რა? ეს არის აუცილებელი. სამწუხაროდ ეს არ არის ჩვენთან ნებისმიერ იგივე იუსტიციის სახლში, ხა მე სადაც ხვდები იმ საბჭოებში, სადაც ვარ, ყველგან ამას ვაჟღერებ, რომ სერვისი, სადაც ადამიანს მიეწოდება სერვისი და არ ვიცი და დახლი ქვეთ მაგიდის მიღმიდან ვიღაცა რაღაცას ელაპარაკება, მას აუცილებლად უნდა კონდეს ეს სმენითი მარყუჟის მაგიდა, მინიმუმ ერთი მაგიდა მაინც უნდა იყოს ხოლმე ასეთი ყველა ტიპის დაწესებულებაში, ეს იქნება კერძო საჯარო სექტორი, უნდა იყოს აუცილებლად მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად ზოგადად ხმაური დღევანდელი საზოგადოებისთვის ისეთი წამლეკავია ყველგან და ეს ხმაური მეინსტრიმის ქონე ადამიანებისთვის კიდე უფრო მეტი გამოწვევა ხდება, ხო? აი ხმაურის შემცირება, რაზეც ასევე ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია მოუწოდებს, მათ შორის ჯანმო და არსებობს სტანდარტი უამრავი. აი მაგალითად დღევანდელ ტელეფონებში ეს იქნება, ნებისმიერ smartphone-ში ალბათ ხვდებით, მაგალითად ხმას თუ ძალიან აუწევთ, მოწყობილობა გვაფრთხილებს, რომ ეს საშიშია. ეს თავისით არ მომხდარა, ხო? ეს ძალიან დიდი თანამშრომლობის შედეგი იყო, ჯანმოსი კომუნიკაციების საერთაშორისო
организациис, ро ай эсети стандартები გაჩნდა უკვე და ეს მნიშვნელოვანი ხარდაჭერა, ძალიან მნიშვნელოვანი აკუსტიკა იყოს გათვალისწინებული. Акустикис магалитат, цуд магалитат, შეგვიძლია მოვიყვანოთ, თქვათ, аудитория უმაღლეს სასწავლებელში, შორსდროულად წავიდეთ ამ სკოლაში. ხო, როგორი საშინელი აკუსტიკა, არა მარტო სმენის სირთულის მქონე, არამედ ნებისმიერ დაქვეითების არ მქონე ბავშვისთვისაც, ეს აკუსტიკა არის დამაზიანებელი. Ან შეიძლება აუტიზმის მქონე ბავშვი იყოს და აკუსტიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მათთვისაც, ხო, ამ შეგრძნებას. Ხო, ამ კუთხით თუ ვილაპარაკებთ, აი განათლების სისტემაში სამწუხაროდ არ გვაქვს ესეთი მხარდაჭერა, არ არის ინფრასტრუქტურის ის სტანდარტები ჯერჯერობით, სადაც ეს ყველაფერი იქნება უზრუნველყოფილი, ერთი მხრივ აკუსტიკა, მეორე მხრივ ის ტექნოლოგიები, რომლებიც გაუიოლებდა სმენის სირთულის მქონე მოსწავლეს საკლასო სივრცეში ან უმაღლეს განათლების საფეხურზე განათლების მიღების საშუალებას. Ასეთი შეიძლება იყოს ძალიან ბევრი. Იგივე ხა უცხოეთში ბოლოს სადაც ჩვენ ვიყავით იყო ევროპის სმენის დაქვეითების მქონე ევროპული ასოციაცია ფედერაციის წლიური შეხვედრა და ხა ნახეთ ჩვენ რო ლაპარაკობთ უფლებებზე და ადვოკატირებებზე, ისინიც იგივეს ლაპარაკობენ. მიუხედავად იმისა, რომ გაცილებით მეტად არის იქ ყველაფერი, უკვე ადაპტირებასაც აღარ ვიყენებთ, ხო, უნივერსალური დიზაინისკენ. Გადაიხარა უკვე ადამიანის ფიქრი და აღარ ვამბობთ რომ ადაპტირება კი არა, მოდი ისე გავაკეთოთ რომ ყველასთვის იყოს მისაწვდომი და ნუ გამოვყოფ რაღაც, ხო? არის რაღაც. აი ამ ჩართულობის კუთხით ყველაზე დიდი საშიშროება და ყველაზე დიდი უარყოფითი რაც მოყვება სმენის დაქვეითებას, ეს არის იზოლაცია, ხო? ეს არის კომუნიკაციის შეზღუდვა და ადამიანი არის სოციალური არსება. Ту мас ай ам социальной интеракции შესაძლებლობა შეეზღუდა, ამას მე უამრავი უარყოფითი შედეგი მოყვება, როგორც მოკლევადიან პერსპექტივაში, ასე გრძელვადიან პერსპექტივაში და ამ ხრივ კიდევ მეორე მიუხედავთ იმის, აი მაგალითად ჩვენ ხა პოლონეთში ვიყავით და იქ ისეთი პოლონეთი ახლა მე რომ ვამბობდი რომ რამ ბევრად წინ არიან, იქ საოცარი კრიტიკა იყო ამის მიმართ, რომ ბევრი რაღაცა არისო, თქვა მისაწვდომი და ამის უზრუნველყოფა ცდილობდნენ, ხო? აი სტანდარტულად ის სურათი, რაც აუცილებელია, რომ ჩვენთვისაც იქცეს ჩვეულებრივ სტანდარტად, ეს არის მაგალითად ჟესტური ენის თარჯიმანი და სუბტიტრები ყველა შეხვედრაზე. არა ერთი მეორის ალტერნატივად, რომ მაგალითად რატომღაც ჩვენთან არის ესეთი სტერეოტიპიც, რომ თუ ადამიანს მენა აქვს დაქვეითებული, აუცილებლად აჰა, ეს იგი ჟესტურის მოსარგებლე. შეიძლება არ არის, შეიძლება არის. შეიძლება ტექნოლოგიაც აქვს და ჟესტური ენასაც მოიხმარს. აი ეს მრავალფეროვნება უნდა იყოს ყველგან გათვალისწინებული და მისაწვდომობის კუთხით ყველგან უნდა იყოს ორივე აუცილებლად, ხო? იგივე მაგალითად სატელევიზიო სივრცესაც რო შევეხოთ, ხო? სატელევიზიო სივრცეში ერთ-ერთი საზოგადოებრივი არხია, სადაც გარკვეული რამდენიმე გადაცემა შეიძლება ვნახოთ, რომელიც არის ადაპტირებული მისაწვდომი ჟესტური ენის თარჯიმის საშუალებით. დანარჩენი არაფერი, ხო? და მაპირობითად, ეხა თუ ინფორმაცია უნდა მქონდეს წვდომა და ახალ ამბებზე, ეს არ უნდა იყოს მარტო საღამოს 9 საათზე და მარტო საზოგადოებრივ არხზე, ეს უნდა იყოს ყოველთვის. აი ამას ნიშნავს უკვე საერთაშორისო პრაქტიკა და ის საერთაშორისო პრაქტიკა საბოლოო ჯამში ზუსტად იმ კონვენციების შექმნამ მოიტანა. Ан ის კონვენციების შექმნა მოიტანა იმ საჭიროებებმა, რაც ევროპაში და სხვა ქვეყნებში დაინახეს. კი ბატონო, და ეკა უკვე ბოლოსკენ მივდივართ და აი ჩვენ სანამ გადაცემას დავიწყოდი ჩვენს Facebook Live-ს, მანამდე ლაპარაკობდით, რომ ანუ მეგონებოდეს, რომ ხარ ძალიან მაგარი დედა, იმიტომ რომ თათიას მიეცი თავისუფლება, ხო? Да, моди ახლა ვაღიაროთ, რომ მშობლებს, რომელსაც ყავთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები, შვილები, სრულწლოვნებიც რომ გახდებიან, აქვთ რაღაცნაირად მიჯაჭვულობის, ასე ვთქვათ, სენი. Да, იმიტომ რომ ანუ ამის განმაპირობებელი, ახლა ჩვენ არ ვკითხავთ იმ მშობლებს, რომლებიც ასე იქცევიან, ანუ ამის მრავალი განმაპირობებელი მიზეზი არსებობს, თუნდაც ის რომ
საზოგადოება არ არის ჯერ კიდევ ბოლომდე მიღებული რომ დაიშინიათ, არის ასე ვთქვათ უამრავი ბარიერი, ეს იქნება ფიზიკური ბარიერი თუ ასე შემდეგ. და არის ის რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს არ არჩვენ დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის, არ აძლევენ დამოუკიდებლად ასე ვთქვათ გადაწყვეტილების მიღების უფლებას და ასე შემდეგ. და ასე ვთქვათ რომ ის ასე ვთქვათ საპირისპირო მაგალითი ხარ შენ და კარგი მაგალითი ხარ შენ. ამიტომ ჩემი თხოვნაა რომ აი მშობლებს მიმართო და მშობლებს მისერჩევა, რომლებსაც ყავთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილები, მე ფიქრობ ახალ მშობლებს არა გამომიჩეს მენი შეზღუდვის მქონე ბავშვები არიან თუ სხვა სახის შეზღუდვა გააჩნიათ, აი რა რჩევას მისცემდი და ასე ვთქვათ რა სეტყოდი ხმამაღლა თავიანთი შვილების უკეთესი მომავლისათვის. ძალიან დიდი მადლობა, ჩემთვის დიდი კომპლიმენტი გამოვიდა ეს. მე მყავს ორი შვილი. ერთი თათია, რომელსაც აქვს სმენის დაქვეითება და მეორე ნინო, რომელსაც არ აქვს სმენის დაქვეითება. ჩემთვის მშობლობა ორივე შვილთან იყო ერთნაირი. მე არ მქონია რაიმე, ვთქვათ ის, რომ თათიას რო არ ესმის რაღაცნაირად სხვა მდგომარეობაში უნდა ჩამეყენებინა პირიქით, ეგეც სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დიდ მამიშვილებს დაძმებზე იფიქრონ ხოლმე, ყოველთვის რაღაცნაირ ჩრდილში ჩდებიან და იმათ კიდე ცალკე ტვირთი აქვთ მერე სატარებელი, რაღაც ცოტა ისინიც კარგავენ ბავშვობას. მთავარი არის ის, რომ ბავშვობა არ დავაკარგინოთ. და იმის გამო, რომ რაიმე ტიპის შეზღუდული შესაძლებლობა აქვს, რაღაცა არ უნდა იქცეს მისთვის განსხვავებულ ბავშვობად, ხო? იმ ბავშვსაც აი იგივე ჩვენი მიდგომებით, რაც არის, რაც იყო თათიას დროსაც, იყო სრულიად სადღაც უნდა წაგეყვანა, ეს მეცადინეობის ფორმა ჰქონდა, ეხლა 3 წლის ბავშვთან მეცადინეობა იყო სრული ტრაგედია, ბავშვს უნდა თამაში, ხო, ამას აფში. აი ამას უნდა ვეცადოთ, რომ ბავშვები ჩვეულებრივი ბავშვები არიან, ესენით ეს უნდა ვიცოდეთ. გამოწვევები არის, რა თქმა უნდა, მათ შორის ისიც, რომ შობომა არ იცი. საბოლოო ჯამში მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ აქ ურთი, კი არა და ქვა, შობლის ბოსტანში არ არის, მშობელი არის მშობელი. მას სჭირდება მხარდაჭერა. მხარდაჭერა როგორ მოიქცეს სწორად? ძალიან ბევრ შემთხვევას ნახავთ, რომ ზოგს იმდენ სერვისში დაყავს ბავშვი, აი მართლა შეგეცოდება ბავშვი, აი ერთი და მეორე, მესამეგან და მშობელს გონია, რომ ყველაფერს აკეთებს ბავშვის და სინამდვილეში ეს არის ბავშვისთვის ტანჯვა, ხო? ამიტომ თავარი არის, რომ ჩვეულებრივი ბავშვები არიან, მეტი ინფორმაცია მოიძიეთ და ინფორმაცია მოიძიეთ სარწმუნო. ისეთი არა რაღაცა, რა ვიცი, ამას წინათაც შეხვდა ყურში ჯადოსნური წვეთები, ჩავიწვეთებთ და უი არ ხდება. სამწუხაროდ ჯერ მეცნიერება აქამდე არ მისულა, ხო? აი ესეთი ჯადოსნობების ძებნას ზუბია, რომ სარწმუნო ინფორმაცია, სარწმუნო წყაროები, სარწმუნო ორგანიზაციები მოიძიონ და მაქსიმალურად იყონ თავენთი შვილის მხარდამჭერები და ნუ იცხოვრებენ თავენთი შვილების მაგივრად, ხო? მშობელმა აუცილებლად უნდა გაიაზროს 20 წლის მერე რა იქნება. მე ვიცი ბევრი მშობელი ჩემნაირად, მეც მიფიქრე ამაზე რა იქნება მერე. და მე შემშინებია ამისი, რომ აი თუ კი ეხლა არაფერი, ვერაფერი ვერ ხარდაჭერა ვერ აღმოუჩინა, მერე როგორ შეძლებს ცხოვრებას. ჩვენთან ესე გამოვიდა. მაქსიმალური დამოუკიდებლობა მიეცით, არა უშავს, ხანდახან შეიძლება ფეხით წამოკრან რამეს. ესეც ნორმალურია. ასე იზრდებია ბავშვები და ეს მშობლის ხარდაჭერა არის, რომ ნამდვილი, ხარისხიანი, რელევანტური, დროული ხარდაჭერა შესთავაზონ თავიანთ შვილებს. დანარჩენი უკვე უნდა ვაცადოთ შვილებს თავიანთი ცხოვრების ცხოვრება. ეს არის ჩემი სათქმელი, ალბათ თუ უპასუხე ამ კითხვას. კი, რა თქმა უნდა. ეკა, უღმესი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ გამონახე დრო და აი ესეთი საინტერესო თითქმის 1 საათი გქონდა. მადლობა, რომ ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ ასე ვთქვათ მნიშვნელოვან ფაქტორებს გაუსიხაზე და მოკლედ წარმატებები შესაქმიანობაში, ასე ვთქვათ, წარმატებები შენს ორგანიზაციას, წარმატებები თათიას და ჩვენს მაყურებელს და სმენელებს დავამშვიდობები მომავალ ასე ვთქვათ თემდე და ასე ვთქვათ მომავალ შეხვედრამდე. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები ასევე. ახონდეს.